რეზერვის საპილოტო პროგრამა დაიწყო. აქტიურ რეზერვში ჩარიცხული მოქალაქეები 5 წლის განმავლობაში მსახურობენ და მათი შრომის ანაზღაურება ყოველთვიურად წოდებრივი სარგოს 20% შეადგენს. სამხედრო სარეზერვო სამსახურის გავლის პერიოდში კი რეზერვისტები შრომის ანაზღაურების სრულოდენობას მიიღებენ. სტაბილურ მომზადება წლის განმავლობაში 45 დღეზეა გათვლილი. თავდაცვის მინისტრმა უშუალოდ დაათვალიერა და შეაფასა გარემონტებული ინფრასტრუქტურა, სადაც რეზერვისტები მსახურობენ. ყურადღებით უსმენდი მინისტრის გამოსვლას და გადასადგმელი და გადადგმული ნაბიჯები.